და ღუნის პაი ქუმის ლექსია ძმაო. ყური ეუბნება ღვინოს. შენი ჭირიმე ნუნუა ოქროს სასმისსა გეხარო. ის სუფრა სუფრა არ არის სადაც შენ არად გეხარო. მერე ამან უპასუხა მაგას რაც ამბობ თავ-თავ კარგად დამიგდე ყურია. აბა ის სუფრა სად ნახე სადაც არ არის პურია. შენ მართალი ხარ ძმობილო უჩემო და სადარივლი, სუფრასაც დაგუმშოვნებდეს ბოსტნეული და მარილი. ჩვენ ყველა მიწის შვილი ვართ, მიწაა ჩვენი მშობელი, ჩვენი ძმა, ჩვენი დედმამა და ჩვენი წარმომშობელი. გლეხ კაცს და ციცნავს რას ეტყვი? მან მოგვიყვანა ამიერ, დე ისევ გლეხმა დაგვლიოს დასძახოს რა ვარ ჟამიერ. მოდი, აი იმ დოვლათისა და ბარაქის შევქენე გლეხი კაცის მარჯვენას გავუმარჯვოს ძმაო. მოდი ბერძე უნდა ავუდგე ამ გლეხი კაცის მარჯვენას აუდგე, რომელიც აი იმ დოვლათსა და ბარაქასა ქმნის, რომ ჩვენ სოფლად ქალაქში ქალაქად ხალხმა სულ ყველამ ჯანმრთელა და სიყვარულით იცოცხლოს და ესა მაგარი სადაგრძელოები. მოდი ნამდვილად გლეხი კაცის მარჯვენას გადავდეგე უფრო, всё. გლეხი კაცი ალალგურად წვერს და ბაღებს დაუღუნებს, თოხით მიწის ბერს თუ ფარავს, ისევ მიწას ხომ უბრუნებს. ოფრით ახსნოს თოთნათეხვას გულში იხსნოს შტოთ და ფესვას. გლეხს ვენახის მეგობრობა, ოდითგანვე მოსგავს ესა. არალე და გლეხს ვენახის მეგობრობა, ოდითგანვე მოსგავს ესა. თვისის შრომის მონაგარი მთა გულუხვევს ჭერს და მარაგს. თოხნის ბანავს ხრავს თუ წამლის დის სამშობლოს ყვავს და მარაგს. ქვევრის პირას ღვინოს დადგავს ღვინოს თავის ვენახისას. ადღე გრძელებს წლის მოსავალს ჯერ თავისას მერე სხვისას. არალე და ადღე გრძელებს წლის მოსავალს ჯერ თავისას მერე სხვისას. შოთი პურის წვერს ატეხავს მამა პაპისა და თისას. გაიხსენებს ძველ წინაპრებს ჯერ თავისას მერე სხვისას. ადღე გრძელებს საქართველოს ბაღ ვენახებს თემს და მდელოს. ამ ერთ ჭიქით ერთს მეც ვიტყვი გლეხი კაცი სადღე გრძელოს. გაუმარჯოს გლეხი კაცს ბიჭებო და იმის დაკოჟილ თითებს გაუმარჯოს, რომელიც ამას დოვლათსა და ბარაქას ქმნის რა. გლეხი კაცის მაჯებს როცა სუფრას ვეპოვ ამის მაგვარს, ქართულ სუფრას გაუმარჯოს გლეხი კაცის ნაამაგარს. ღვინოს ვი და პური ჭამეთ, ვერსად ნახავს სუფრას ამგვარს, ღმერთი ამ სუფრას გვიკურთხებს გლეხი კაცის ნაამაგარს. მოდი გაუმარჯოს ბიჭებო, აი იმ დალოცვით ჩვენ სუფრას გაუმარჯოს. დაგილოცეთ. გაუმარჯოს. დალევა ბოლომდე. ძირი გამოვიდა. წავიდა. ე! შეგარგოს ვაზის გაუმარჯოს. ეგაც ნატორებს გაუმარჯოს. დედაცალა. ვიღაცა რომ შემოვიდე უნდა თქვა რა. შერვადიდან ეხლა გამაიღეს ჩიხები, იგრე უნდა იყოს. ე სადამ ყავ ბულაკავ? როგორ გებექიცი ქალაქში?.